მას დღე გასცემს ყველა კაცსა, სივაჟისა მოგებულსა, რომელ სრულად ამოაგებს ცირასა და დიდებულსა. მერმე ბრძანა იქ საქმესა, მამისაგან სწავლებულსა. ჩემსა ნუ ვინ მიდამალავს, საჭურჭლესა დადებულსა. უბრძანა წაით გახსენე, რაცა საჭურჭლენია. ამილახორო მოასხი, რემა ჯოგი და ცხენია. მოიღეს გასცა, უზომო, სიუხვი არ მოსცხენია. ლარსა ხვეტდია, ლაშქანი, მართ ღვთისა მეკობრენია. ალაფობდა საჭურჭლესა, ვისა ვითა ნათურქალსა. მასტა იჭსა, არაბულსა, ხვენაბამსა ნასუქალსა. რომე გვანდა სიუხვითა, ბუქსა ზეცით ნაბოქალსა. არ დაარჩენს ცარიელსა, არ ყმასა და არცა ქალსა. დღე ერთ გადახდა პურობა, ნაჭამა იყო ხილობა. ნადიმად მსხდონთა ლაშქართა, მუნ შემოთვლილობა. მეფემან თავი დაჰრიდა და ჰქონდა დაღრეჯილობა. ნეტარ რა უნდის, რა სჭირსო, შექმნეს ამისი ცილობა. თავსა ზის პირმზი ავთანდი, ჭვეთთაგან მოსანდომია. სპათას პასპეტი, ჩაუქი, ვითა ვეფხვი და ლომია. ვაზირი ბერი, სოკრატი, თვით მასთანავე მჯდომია. თქვენს თუ რა უმზის მეფესა, ანუ რაც ფერი ჰკრთომია. თქვენს თუ მეფე ცუდსა რასმე, გონებასა ჩავარდნილა. თვარა აქ არ სამძიმარი, მათი ყოლა არა ქმნილა. ათვანდილ თქვა, სოკრატ კითხო. გვითხრა რაცა შეგვეცილა. კადროთ რამეს ალაღობო, რასათვისცე გაგვაწმილა. ადგეს სოკრატ დააფქა. კანითა ვით კერანითა. ვითუ აიზრ, ჭიქერი, ჟივნე შევითა წყნარია. წინა მიუსხო, უხლმოხო, პირითა მოცინარითა. ვაზირი ლაღობს ენითა, წლიანად მოუბნარითა. დაგიღრეჯია მეფეო, აღარ გიცინის პირიო. მართალხა წახდა საჭურჭლეს, თქვენი ძიმე და ძვირიო. ყველასე გასცეს, ასური, თქვენი სიყოდვა ხშირიო. ყოლამცა მეფე ლუდასო, თავსა რა დურდე ჭირიო. რა მეფემან მოისმინო, გაცინებით შემოხედნა. გაუკვირდა ვით მკადრაო, ან სიტყვანი ვით გაბედნა. კარგა ჰქმენო, დაუმადლა, ბრძანებანი უიმედნა. თქვენი ზრანხვა სიჯუნჭისა, ტყუის ვინცა დაიყვებნა. ეგი არ მიმძიმს ვაზირო, ესეა რომე მწყენია. სიბერე მახლავს, დავლიენ, სიყმა წვილისა დღენია. კაცი არ არის, სიდგანცა, საბრძანებელი ჩვენია. რომე მას ჩემგან ესწავლეს, სამა მაცონის ნენია. ერთაი მივის ასული, ნაზადისა თუ თობითა. ღმერთმან არ მომცა, ყმაშვილი, ვარ საწუთროსა თმობითა. ანუნცა მგვალდა, მშვილდოსმა, ანუ ყლა ბურთა ობითა. ცოტასა შემწევს ავთანდი, ჩემგანა ნაზარდობით. ყმაებისა ბრძანებას, ლაღი წყნარად მოისმენდა. თავმოდრეკით დაიღიმა, გაცინება დაუმშვენდა. თეთრთა კვილთა გამომკითხოდა, შუქსა ველად მოართებდა. მეფე ეკითხას, რას იცი, ანუ ჩემგან რა შეგცვენ. კვლავ უბრძანა თავსა ჩემს, რას იცი, რა დამგნებ. ყმამან კადრად მოგახსენე და ფარმანი მიბოძეო. რაცა კადრო არ გეწყინოს, არ გარისდე, არ გაწყეო. არ გამხადო კადნიერად, არ რამიკლო ამას ზეო. უბრძანა რადმცა ვიწყინე, თქმა შენგან საწყინ არისა. ფიცა მზე თინა თინისა, მის მზისა მოწუნ არისა. ავთანდი ლიტყვის, დავიწყო, კადრება საუბნარისა. ნუ მოჰყვე შვილდოსნობასა, თქმა სჯობს სიტყვისა წყნარისა. მიწაცა თქვენი ავთანდი, თქვენს წინა მშვილდოსანია. ნაძლევი დავთვალ, მოვასხდეთ, მოძმა თქვენივე ყმანია. მოაპარეზეთ ვინ მგავსო, ცუდნიღა უკუთ ქმანია. გარდა მწყვეტელი მისისა, ბურთი და მოედა ლაღი და წყლიანი, გამხიარულ და მეტადრე. სიცილით უთხრა ავთანდის, შვილად გზდი მით შევემკადრე. იცი არ გიწყე, გაზრდილო, მით შემომხედე ზედადრე. თუ არ გასწბილდე მაჯობო, ბედი გიყოფის ბედადრე. მე არ შეგარჩენ შენ ჩემსა, მაგისა დაცილებასა. ბრძანე ვისროლო, ნუ იქმო, შედრე კილობა კლებასა. კარგთა ყმათასა, იქმოდეთ, მოწმა თქვენთანა ხლებასა. მერმე გამოჩნდეს მოედანს, ვინც უთხრობდეს ქებასა. ავთანდილცა დამორჩილდეს, საუბარი გარდაწყვიდეს, იცინოდეს, ყმაწვილობდეს, საყვალად და კარგად ზმიდეს, ნაძლევიცა დააჩინეს, ამა პირსა გაასკვნიდეს, ვინც აიყოს უარესი,. თავშიშველი სამდღევლიდეს. მონადირეთა ყვაბრძანეს მონა 12 შესხა ჩვენთანა მარებლად. 12 ჩვენ და ისრისა მომრთველად მოსახმარებლად. ერთაი შენი შერმადი არს მათა დასათვალებლად. ნასრო ნაკრავსა თვალვიდენ უტყურას მიუმცთარევლად. მონადირეთა უბრძანა მინდორი მოიარენით. დასჯევით ჯოგი ნადირთა თავნი ამისთვის არენით. ლაშქარნი სამზოდ აწვინეთ, მოდით და მოიჯარენით. გაყარეს სმა და ნადიმი, მუნამოდ გავიხარენით. დღეს მე ამით დაგემშვიდობებით, შევხვდებით 1 აპრილს 2 დღეში მომავალ ვიდეოში.